გადაცემის სპონსორია ბილიჩ 11. ბუნებრივი ინგრედიენტებით შექმნილი ინოვაციური მსუბუქი ფორმულა შენიკანისთვის. ბილიჩ 11. კორეული ხარისხი PSP-ში. გამარჯობა მოგესალმოთ ვანოს შოუ პირველი იუმორისტული შოუ TV პირველზე ძვირფასო ტელემაყურებლებო ტრადიციულად დავიწყებ გადაცემას და სოლიდარობას გამოუცხადებ ჩვენი გუნდის წევრ ონისე ცხადაძეს და ყველა სინდისის პატიმარს. მალე გათავისუფლებას ვუსურვებ ყველას. მე იმედი მაქვს რომ შემდეგ გადაცემაში არ მომიწევს ასეთივე სოლიდარობის გამოცხადება გერმანიის და ბრიტანეთის ელჩების მისამართით ძვირფასო მეგობრებო. ისეთი ამბები არის, რომ ამ თემაზე ცოტა ქვემოთ ვისაუბრებ. მოდი დავიწყოთ ძალიან საინტერესო თემით. ქართული ოცნება აგრძელებს დაკავებების სერიას. ამჯერად ოპოზიციისთვის ვერ მოიცალა, უფრო საკუთარი გუნდის ყოფილ წევრებზე არიან გადართულები. რამდენიმე დღის წინ დააკავეს ყოფილი თავდაცვის მინისტრ ჯუანშერ ბურჭულაძის ნათესავი, რომელსაც ბრალად ედება არც მეტი არც ნაკლები სიგარეტის ფალსიფიცირება და სავარაუდოდ ამ კონტრაბანდული ტვირთის რუსეთში გადატანა. ესეთი ინფორმაცია. ხალხო. მოვა დრო და ჯუანშერ ბურჭულაძეს დააფასებს საქართველოს ისტორია. ვისიჭერ თქვენ უგუნურებო თქვენ. რას ჩადიხართ? თქვენ გმირი დაიჭირეთ. თავდაცვის მინისტრი ყოფილი გმირი. წარმოიდგინეთ როგორი გეგმა ჰქონდა კაცს. დაამზადა დიდი რაოდენობით სიგარეტი და გაქონდა სად? მტერთან. დიახ, მოაწევინებდა ამ შხამს და რამდენიმე წელიწადში გულსილს ზარხთა და ავადებებით გამოასალმებით და სიცოცხლეს ჩვენს დაუძინებელ მტერს. თქვენ კიდე დაიჭირეთ, სასწრაფოდ გაათავისუფლეთ. ჯუო კრიმინალი არ არის. ესე იგი, წარმოიდგინეთ ძვირფასო მეგობრებო. თავდაცვის მინისტრს ჰქონდა უაქციზო სიგარეტის ქარხანა. ჯერ როგორ ააშენა ეს ქარხანა, რაღაც დაიწყო ააშენა და ეს ქარხანა ჰქონდა. იმენნა ქარხანა ჰქონდა. თავდაცვის მინისტრს ხალხო. და მეორე ინფორმაცია, ეს სიგარეტი გახქონდაო ესეთი ინფორმაცია, რომ მტრულ სახელმწიფოში, ანუ რუსეთში. ახლა ჩვენ ძვირფასო მეგობრო უბრალოდ 2025 წელი გვატყუებს. თორემ ჩვეულებრივად 90-იანი წლები გვიდგას თავისი ცეხავიკი მთავრობის წევრებით. სულ რამდენიმე წელიღა დაგვრჩა ქვეყნის სრული დალპობისთვის. აი ეს ძველი ფაქტურა რომ დავიბრუნოთ 90-იანი წლების რუხი ფერის ფაქტურა, რაც გქონდა, რაც ჩვენი იყო, რაც გვიხდებოდა ძალიან. ამ ერთი ფაქტითაც დადგინდა რომ ქვეყანაში კონტრაბანდის გუგუნი მიდის. და აი ამ ხალხს ვერც გაამტყუნებ იმაში ძვირფასო მეგობრებო რომ ევროპა არ უნდათ. აი ამათ ახლა რა ევროპა ენდომებათ. გამხეცებულები აზრიან ქვეყნის არტერიას და წოვენ ყველაფერს თუ რამის ამოწვა შესაძლებელი. წარმოიდგინეთ საქართველოს ამ სხვერპლი და ქართული ოცნების ხროვა დასეული. ზემოდან კიდე ბიძინა დასკერის ყორანივით და აკვირდება ვინ რამდენს ჭამს. აკვირდება ძირითადად. მე რაც ხდება ხო ვიცით. ორი დღის წინ კორუფციის და დიდძალი ფულის მითვისების ბრალდებით ქართულ ოცნებამ კიდევ რამდენიმე ადამიანი დააკავა. ეს დაკავებული ადამიანები ოცნების ყოფილი მაღალჩინოსნები არიან, მაგას უკავშირებენ. და რო ვაკვირდები, ხო, ბიძინა მაგონებს იმ საყვარელ ბებოს ზამთრისთვის მურაბებს რომ დაამზადებს და ზამთარში რომ გახსნის ხოლმე. ზუსტად ასე დაამზადა ქილებში მოხუპა წლების განმავლობაში ყველა ქოცზე საქმეები, ხო და ახლა ოლიგარქის მმართველობა ზამთარი დაუდგა. ხო და ხსნის ახლა ამ უგემრიელეს მურაბებს და მიირთმევს. მურაბები აქვს თან ყველა გემოთი და არომატით. აქეთ ფინანსური მურაბები, იქით პირადი ცხოვრების ამსახველი მურაბები, ყველანაირი მურაბა აქვს, ყველანაირი.
გადავიდეთ სხვა თემაზე. მიხეილ ყაველაშვილი, როგორც იცით, ამერიკის შეერთებულ შტატებში იმყოფება გაეროს სამიტზე. მთავრობა გვიმტკიცებს, რომ მას ძალიან წარმატებული ვიზიტი აქვს. მოდით ვნახოთ ამ ვიზიტთან ერთ-ერთი წარმატება, ვიზიტებიდან ერთ-ერთი წარმატება. რუბიოს ინიციატივით გამართულ ტრანსატლანტიკურ ვახშამზე საქართველოს არ მიიწვიეს. მიწვეულია აზერბაიჯანის, სომხეთი და ასე შემდეგ და ჩვენ არ მიგვიწვიეს. ამაზე ყაველაშვილმა თქვა, მე რაო, კაცო, შუადღე ისედაც კაი ნაჭამი ვიყავიო და რა მინდოდა ვახშამი. საერთოდ არ ვშიოდაო. არა, ეგ სხვა ვახშამიაო და ეგ ჭამის გამო არ კეთდება უთხრეს მე და მაშინ მით უმეტესო კაცო ვახშამზე თუ არ ჭამი, აბა ისე რა ვახშამიაო და რა მინდოდა ისე რა უნდა მართლა რა უნდა ნაჭამი იყო კაცი იმ დღეს და ბევრი კრიტიკა მოყვა ყაველაშვილის ამ ვიზიტს და მის გაეროში სიტყვით გამოსვლა. ქართული ოცნების წევრებმა დაიცვეს მათი დანიშნული პრეზიდენტი, ყველაზე ორიგინალური მხარდაჭერა ვლადიმერ ბოჟაძემ გამოხატა. კარგად მოусმინოთ ამ ვიდეოს, ვიფასო მეგობრებო. გაცხადებები უფრო სამორცხინია, როცა შენი ქვეყნის პრეზიდენტზე ლაპარაკობ, რომელიც გაეროს 90 მეტр ქვეყანას უნდა ელაპარაკოს შენი ქვეყნის პრობლემებზე. მიხეილ სააკაშვილი არის არჩეული საქართველოს პრეზიდენტი, ის არის ლეგიტიმური პრეზიდენტი. მიხეილ სააკაშვილი არის ლეგიტიმური პრეზიდენტიო. საწყალი ბოჟაძე. ეს რა გამოუსწრებელი შეცდომა დაუშვა. აი რა გააკეთა ეს? რის გამო უნდა დაუნგრიონ ახლა ეს საათივით აწყობილი ცხოვრება ამ კაცს? აი ამ ერთი ძალიან უმნიშვნელო წამოცდენის გამო. არ ვიცი რა გადაარჩეს ახლა ამას. რა გადაარჩეს? ახლა უცბად წარმოვიდგინე ბოჟაძის ადგილას ჩემი თავი. რომ თქვა და მე რომ გაიაზრა და როგორ უცებ ჩაურბინა თვალწინ თავისმა განვლინმა ცხოვრებამ ბოჟაძეს. რა დღეში უნდა ჩააგდე. წარმოიდგინეთ ყაველაშვილს ხომ ისედაც არავინ აღიარებდა და ამან საერთოდ პრეზიდენტ სააკაშვილიო ბოჟაძე თლათ მოუღო ბოლო. კიდევ კარგი გეკა მერაბიშვილი არ თქვა და სუსე მამუკა ახალაია და პირდაპირ ადგილზე წაუკიდებდნენ ცეცხლს. სხვათა შორის ბოჟაძე ძალიან საინტერესო ფიგურაა, მინდა გითხრათ, თქვენ შეიძლება არ იცით, მაგრამ ქართული ოცნების დეპუტატობის კანდიდატი ის სხვა საქმითაც არის დაკავებული ძვირფასო მეგობრებო. მოდით გავიცნოთ ვლადიმერ ბოჟაძე, სულ სხვა ბოჟაძე გავიცნოთ. მოდით. ვლადიმერ ბოჟაძე სკეიტბორდის ფედერაციის პრეზიდენტია ძვირფასო. აი გავიგე რომ ცოდნის და დამსახურების მიხედვით არ ნიშნავთ თანამდებობებზე ეს ქოცები ხალხს, მაგრამ ვიზუალი მაინც ხო უნდა შეესაბამებოდეს სად ბოჟაძე და სად სკეიტბორდის ფედერაცია. აი ვიზუალით ხო შეიძლება რაღაცა, აი ცოტა რაღაცა ახალგაზრდული, აი რაღაცნაირად ესეთი მოზვირთული კაცი სკეიტბორდის ფედერაციის პრეზიდენტი. რადგან სპორტს შევეხეთ, ერთი საინტერესო ამბავი მინდა გაგაცნოთ. მინდა ერთი კითხვა გამოცანა დაგისვათ ძვირფასო მეგობრებო. რა შეიძლება ერთდროულად უხაროდეს ონის მერიას და აზერბაიჯანს? აბა იფიქრეთ. რა შეიძლება ერთდროულად უხაროდეს ონის მერიას და აზერბაიჯანს? სწორ პასუხს ვერ გამოიცნობთ. მოდით ნახოთ სწორი პასუხი. ონის რაიონის მოქმედმა დეპუტატმა გიორგი მეშვილდიშვილმა ჭიდაობის მსოფლიო ჩემპიონატზე ვერცხლის მედალი აზერბაიჯანის სახელით მოიპოვა. ერთი სიტყვით ხარობს ონის მერია, ხარობს აზერბაიჯანი. რა ვიცი დაგითხვათ, რაჭას ორი დიდი გამარჯვება ახსოვს ძვირფასო მეგობრებო. ერთი ეს ონის საკრებულოს დეპუტატმა რომ ვერცხლი მოიგო აზერბაიჯანის სახელით და მეორე ამბროლაურის მერმა რომ პორშე მოიგო ბეთის გათამაშებაში. აი შეიძლება წლები გავიდეს, თმაში ჭაღარა შემეპაროს, უკვე სახსრებშიც მტეხავდეს, მაგრამ შენ მაინც არ მავიწყდები, რო იცოდე. შენ მაინც არ მავიწყდები. იმდენი დრო გავიდა, ყველანაირ ლოგიკით პერდოკი უნდა გქონდეს ახლა გამოსაცვლელი და ჩამოიყვანე ქვემოდან მაინც შევხედოთ, ჩეკაი ადამიანო, არ მაკატავებ, არ მაკატავებ. ამბროლაურის მერი არასოდეს არ დაგვავიწყდება, როცა საშუალება გვექნება, ყოველთვის გამოვიყენებთ და გავიხსენებთ მის აი ამ დიდ წარმატებას. სპორტული ამბებიდან ისევ პოლიტიკას დაუბრუნდეთ. ქართული ოცნება დასავლეთის მიმართ აგრესიულ სტრატეგიაზე გადადის, საგარეო საქმეთა სამინისტროში ევროპული ქვეყნების ელჩებს იბარებენ. დასაწყისში რომ ვთქვი. იბარებენ და ტუქსავენ, გერმანიის ელჩი დატუქსეს. მერე დიდი ბრიტანეთის ელჩი დატუქსეს. ხალხო,
ესენი ქვეყანას რაღაცა უბედურებას გაუჩალიჩებენ, ისეთი სუნი მცემს. უვიზო მიმოსვლის გაუქმებას ვინ დაეძებს? შეიძლება ამ ქვეყანას ცივილურმა სამყარომ დიდი ბოქლომი დაადოს და გასაღები ზღვაში გადააგდოს. რომ არასოდეს არავის სცადოს აი ამ ბოქლომის გაღება. დასავლელი უმაღლესი თანამდებობის პირების ქოსების შეფასება კი იცით, როგორიც არის. რომელი ერთი გავიხსენო, მაგალითად გიჟი მანტასი და ჟიგი მანტასი, ორსულა, ხო გახსოვთ ესენი, როგორ მოიხსენიებენ. და ახლა გეტყვის ისეთს, რომელიც ვერც კი შეიძლება წარმოიდგინოთ ძვირფასო მეგობრებო. ამჯერად ამერიკელ სენატორზე. ნახოთ. ის კუანა ჯო ვილსონი რომ მივიდოდა სახლში. დიტო სამხარაძე. წარმოიდგინეთ სენატორზე ამბობს, აი რა გითხრათ. რა ვიცი, დიტო სამხარაძის ჰიგიენური მდგომარეობა არ ვიცი, მაგრამ აშკარა რომ მისი ნაწერიც კი ყარს. ბატონო დიტო, მე მინდა გულწრფელად გირჩიოთ, რომ ეგეთი რიტორიკით შორს ვერ წახვალთ. თუ გინდათ რომ საერთაშორისო თანამეგობრობასთან უფრო მკაცრი იმიჯი გქონდეთ, კუანას მაგივრად თქვენ ძალიან მოგიხდებათ სიტყვა სირბანჯო. სირბანჯო. დაუკვირდით იმ სირბანჯო სენატორმა. სადასე რო იწყებთ წინადადებაზე, სად ის კუანა არა. დაიბახსურეთ, ეგეთი განცხადებების დროს რაც გაქვთ ის ინტელექტუალური შესაძლებლობა მთლიანად უნდა გამოიყენოთ. ვის უნახავთ? მთლიანად უნდა დაიხარჯოთ. უბრალოდ ამერიკამ ჯერ კარგად ვერ მოიცალა ჩვენთვის, თორემ რომ მოეცალა უკვე გვეცოდინებოდა სინამდვილეში ვინაა კუანა ჯო ვილსონი თუ დიტო სამხარაძე, ძვირფასო მეგობრებო. შეგახსენებთ, რომ ჯო ვილსონი ტრამპთან დაახლოებული პირია, თან თითქმის ერთი ასაკის არიან. იქნება ტრამპზეც გეთქვა რამე დიტიკონა. რაღაცა თქვი რა, მე ნახე რას ნიშნავს მშვიდობიანი დამხობა. შეიგრძნობ უკვე, ფიზიკურად შეიგრძნობ. რამდენიმე დღის წინ საქართველოს ოფიციალური ვიზიტი ეწვია არაბთა გაერთიანებული საემიროების პრეზიდენტი, რომელიმე სამთავრობო შენობაში კი არ მოუწყეს ოფიციალური მიღება. პირდაპირ ბიზნეს რეზიდენციაში მიიყვანეს. სადღაც კერძო სახლში, ძვირფასო მეგობრებო. ზალაში ისხდნენ. ანუ ამით იმის თქმა მინდა, რომ მთავრობის კანცელარია, პარლამენტის შენობა საერთოდ ტყუილად დგას. არაფერი დატვირთვა აი ამ შენობებს არ აქვს. მთავარი ადმინისტრაციული შენობა ამ ქვეყანაში არის ბიძინა ივანიშვილის ეგრეთ წოდებული ზალა. მეტი სხვა დატვირთვას და სამთავრობო შენობებს ამ ქვეყანაში არ აქვს. ვიღაცები, ვინც აქამდე არ იჯერებდით, რომ ამ ქვეყანას ბიძინა მართავს არაფორმალურად, ახლა თვითონ ბიძინამ გამოგვიქვეყნა ეს ვიდეო კადრები, სადაც ნათლად ჩანს საამიროების პრეზიდენტი ბიძინა ივანიშვილი და სადღაც უკანა ფონზე 20 წელში მოხრილი და მოღუშული ქვეყნის პირველი პირი ირაკლი კობახიძე. ჩვენი ქვეყნის პრემიერ-მინისტრი როგორ იდგა ისიც აი უკან, აი 90-იანებში ნათესავები რო იკრიბებოდნენ და ბავშვებს ცალკე პატარა სუფრას რო გაუშლიდნენ ხოლმე მოშორებით. დაახლოებით ეგრე იდგა უკან კობახიძე, ძვირფასო ქვეყნის პირველ პირი ქვია. კახიკალაძე აგრძელებს საარჩევნო კამპანიას და რამდენიმე დღის წინ მან ირაკლი კობახიძესთან ერთად სამგორში გახსნა ერეკლე მეორის ძეგლი. ნახოთ ეს ძეგლი თუ შეიძლება ძვირფასო მეგობრებო, რომ წარწერაცა თბილისში ერეკლე მეორის ძეგლი გაიხსნა. ძეგლს თუ დააკვირდებით, ერეკლე მეორის უბრალოდ ხელი აქვს ესე აწეული, ძვირფასო. ანუ ხმალი არ უჭირავს ხელში. მეფე, რომელსაც ყველაზე მეტი ბრძოლა აქვს ჩატარებული, ამათმა განაიარაღეს. ხმალი ომთან და ძალადობასთან ასოცირდებოდა, ამათ უნდათ რაღაცა პოზიტიური ძეგლის დადგმა. ანუ ძეგლიც კი არ უნდათ რომ ასოცირდებოდეს ომთან. მშვიდობასთან თუ გინდათ ასოცირდებოდეს, დაგედგათ ეგრე გიორგი მე-12-ის ზაქიჭამიას ძეგლი. მაშინ ვიყავით მშვიდად თუ ვიყავით რუსეთის შემადგენლობაში და დაგედგათ ბარემ მაგ ადამიანის ძეგლი. ერეკლე მეორის ძეგლი დადგა ხელში ხმლის გარეშე, ეს იგივეა, ხოცებო თქვენ რო აგიხსნათ თქვენთვის გასაგებ ენაზე, იგივეა ბიძინას ძეგლი დადგა ფულის გარეშე. ანუ ეს მარტივად რო გელაპარაკოთ, იმიტომ თქვენთან რთული საუბრები ძალიან გიღლით გონებას და ამიტომ მარტივი ენით გესაუბრებით. ამ ძეგლზე საინტერესო კომენტარი გააკეთა შალვა ნათელაშვილმა. მოусმინოთ თუ შეიძლება. ის ძეგლი ერეკლესი რო დადგეს ავტოინსპექტორობით ხელი როა გაწეული, ხანჯალი რო წაართვეს და ივანიშვილს გავს და იმას თემურლენს რო შეხედავ ეს ერეკლეს არ გავს.
ძირფასო მეგობრებო, ერთადერთი პოლიტიკოსია შალვა ნათელაშვილი, რომლის შეფასებაზე ფაქტიურად უძლური ვარ. აი, ახლა რაც თქვა, ხო მე როგორც იუმორისტი უფრო სასაცილოს ფიზიკურად ვერაფერს ვერ ვიტყვი, ამიტომ ესე დავტოვოთ ურეპრიზოთ ეს ვიდეო. არჩევნები ახლოვდება, უფრო იმატებს ტემპერატურას სხვადასხვა პოლიტიკოსების განცხადებებშიც. ვინმე გამოლოცვა თუ იცით, სასწრაფოდ გამოსალოცია ალეკო ელისაშვილი, რადგან მასში ჩასახლდა კახი კალაზის სული. ნახოთ მისი განცხადება. თუ კუპრაძე გახდება მერი, ამათ ხომ გაედოთ ბაირამ დუდუკში. ალეკოს ტერმინოლოგიაც გამორჩეულია, თვითფასო მეგობრებო, უნდა გაეგრძელებინა და გაედებათ ბაირამ დუდუკში და კაი ბალაყანა მოხდება ცხვირპილში. რაღაცა ეგეთი გვინდა ალეკო, ეგეთი უნდა შემოგთავაზო. ნახოთ როგორ მიდის ლელოს კამპანია და შესაბამისად უბნების გამოგლეჯვის მზადება რეგიონებში. ბოლნიში ლელოს მიერ წარდგენილმა მერობის კანდიდატმა კანდიდატურა ოცნების სასარგებლოდ მოხსნა. მაგრამ დგანან ეს ხელი ჩაკეთებულები. თვითონ ბოლნისის რა მოგახსენოთ, მაგრამ ბლომად ფული და კაი სამსახური მერიაში კი გამოგლიჯა უკვე ამ კაცმა ქართულ ოცნებას. რა ქნას მეტი ახლა ამ ერთმა კაცმა. ერთი უცნაური ფაქტი დაფიქსირდა საარჩევნო კლიპებში. ნახოთ რა მოხდა. მსახიობებმა, ეს ორი ადამიანი ერთ-ერთი მსახიობი, მსახიობებმა, რომლებმაც 4 სექტემბერს კუპრაძის საარჩევნო ვიდეოში ცოლ-ქმრის როლი ითამაშეს, იგივე როლი კახი კალაზის მიერ გუშინ დადებულ კლიპშიც შეასრულეს. იქაც ცოლ-ქმარი იყვნენ. და საერთოდ ეგ ცოლ-ქმარი მიშა მაგარიაში რომ ბავშვები მორბიან, ეგენი არიან ძვირფასო მეგობრებო. 4 ოქტომბრის არჩევნებს ემიჯნებიან ოპოზიციური პოლიტიკური პარტიები და ისინი ემზადებიან ხელისუფლების მშვიდობიანი დამხობისთვის. ამ დღისთვის, როგორც ჩანს, მთავრობა სერიოზულად ემზადება, გედედეს რიგებში, სპეცრაზმელების ნაკლებობა აქვთ და გავრცელდა ინფორმაცია, რომ კუპატაძეს თხოვენო დაცვის პოლიციის გამოყვანოს და დასახმარებლად. დაცვის პოლიციამ თუ უარი თქვა, შემდეგ მოდის თბილისის მუნიციპალური ინსპექცია. შრომის ინსპექცია, ფინანსური პოლიცია და აქაც თუ არაფერი გამოვიდა, ბოლოს მგონი სიტი პარკის ქალებს აცემინებენ ჩვენს თავს, თვითფასო მეგობრებო. 4 ოქტომბერთან დაკავშირებით პოლიტიკოსებმა თქვეს, რომ გეგმას არ შეცვლიან და გიორგი გახარიას მოუწოდეს, რომ მოძღრავო იქიდანო რა. ნახოთ რა პასუხი გასცა მას ბერდიას იჭინავა გახარიას პარტიის წევრმა. ეს მართლა ტემუდან გამოწერილები. გახარია კი არ მოძღრავთ, რჩევებს გაძლევთ, რადგან დიდ სისულელეში ხართ. განაცხადა გახარია გერმანიისთვის პარტიის წევრმა ბერდიას იჭინავამ. ახლა ასე ქვია ამ პარტიას გახარია გერმანიისთვის, ესე ქვია. თუ ჩამოვიდა, მე ისევ იქნება გახარია საქართველოსთვის, მაგრამ ამ ეტაპზე გახარია გერმანიისთვის, ესე ქვია. გახარია კი არ მოძღრავთ, რჩევებს გაძლევთ, ბერდია გვეუბნება, მართლაც რომ დიდებულ რჩევებს გვაძლევს ბერლინის თბილ ჩაღუღუნებული ოთახიდან. თან როცა ესეთ მშვიდ და წყნარ ქვეყანაში ხარ ადამიანი, უფრო მეტი საშუალება გაქვს ფიქრის ადამიანს, უფრო დახვეწილი რჩევები მოგდის თავში. ხო ხდები და არა ისეთი როგორც აქ ახლა რუსულ რეჟიმთან ბრძოლის ველზე, რომ შეიძლება რაღაც აფექტური ფრაზები და რაღაც აზრები მოგივიდეს. იქ უფრო დინჯად ფიქრობ, მიხდი რომ დალაგებულ დავარცხულ ქვეყანაში მეტი დრო გაქვს ფიქრის. ხედავთ რა მდგომარეობაა, გახარია რომელიც ოცნების პრემიერ-მინისტრი იყო, მისი პარტიის წევრები აქეთ გვამუნათებენ ძვირფასო მეგობრებო. ზოგადად რომ გადავხედოთ, ისეთი ხალხი გვარიგებს ჭკუას, წლები რომ ქოცები იყვნენ, ან ოცნებაში იყვნენ. ზოგს თანამდებობებიც კი ეკავათ, დიდი თანამდებობები. მოკლედ გადავწყვიტეთ ძვირფასო მეგობრებო, რომ ერთი პატარა ქვა ავარჩიო და სულ ჯიბით ვატარო, ეს ქვა. აი სულ ჯიბით. აი სულ თან უნდა მქონდეს. რატომ? რატო და აი ასეთი ადამიანები ჭკუის სწავლებას დამიწყებს და მე რო ვეთყვი მე, კაცო შენ ის არა ხარ ამ წლებში ქოცებში რო იყავით, ხო? და მე რო მეტყვის ის, კარგი კაცო ერთი კაცო ვიც ქოცებს არ უჭერდა მხარს, ან არ შემოუხაზიაო, არასოდესო. პირველმა მან მესროლოსო, ქვაო, აი მაშინ უნდა მესროლო, ცხვირპირში ეს თქვა. დიახ, აი მაშინ უნდა გაუშვა ეს თქვა, თვითფასო მეგობრებო. ძალიან დიდი მადლობა, ეს იყო ჩემი მონოლოგი და იმედი მაქვს ჩემ შოუს სულ მალე გააფორმებს ბენდი. თამუნა ლეკვიშვილის ხელმძღვანელობით. დიდი მადლობა.
ძვირფასო ტელემაყურებლები, დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარია თბილისის მერობის კანდიდატი ბატონი ირაკლი კუპრაძე. აქვე მინდა შეგახსენოთ ჩვენი პარტნიორების შესახებ გადაცემის წარმომადგენელია კომპანია PSP. PSP-ს ძირითადი ორიენტირი მომხმარებელზე და მის ინტერესებზე ზრუნვა. PSP ჩვენი ოჯახის აფთიაქი. გადაცემის პარტნიორია მეღვინეობა პირველი პრემიუმ ხარისხის ღვინო თქვენ სუფრაზე. ასევე გადაცემის პარტნიორია Voice-G ავტომობილსუხის და სარეკლამო რგოლების პროფესიონალური გახმოვანება. მინდა კიდევ ერთხელ შეგახსენოთ, რომ ჩვენმა შემოქმედებითმა ჯგუფმა შევქმნით ახალი გასართობი არხი. ჩვენი არხი, რომლის მოძებნაც შეგიძლიათ ძალიან მარტივად, ვისაც მაგთი გაქვთ ნომერი 45, სილკნეტი 345, ახალი ქსელების 345 და მარტივი ნომერი 45. აქვე შეგახსენოთ, რომ ჩვენი გადაცემების ნახვა შეგიძლიათ ჩვენს YouTube არხზე, შავად შოუ ჯგუფი, გამოიწერეთ ჩვენი არხი და დაელოდეთ სიახლეებს. ვაგრძელებთ გადაცემას და მინდა წარმოგიდგინოთ ორი დაპირისპირებული მხარის ირაკლი ღარიბაშვილის და ბიძინა ივანიშვილის დაპირისპირება კაფიებით. ნახოთ. მოგესალმებით ძვირფასო სტუმრებო, დღეს ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან ბატონი ირაკლი ღარიბაშვილი და ბატონი ბიძინა ივანიშვილი. ეს დღეს დადგა, რომ ეს ორი ადამიანი ერთმანეთის საპირისპირო მხარეს დგანან და მოდით ერთმანეთს შევეჯიბროთ კაფიებში. ვინ უფრო სხარტი იქნება? მოდი მე დავიწყებ ამ დებატებში. მე დავიწყებ გასაქცევი რა. თქვენ მიდიხართ გასაქცევი. იტა სადაპირებს აქციებს ამის გარეშე არ ვიცი, ამ პასპორტის გარეშე. სად მიდის მე არ ვიცი. ამიტომ მოდით მაინც დაიწყეთ პატსებულო. დედოფლის წყაროს პრინცი ვარ. ორგზით შეული ხალხისა. თქვენ კიდე ძეგლით დაგიდგამთ ვიღაც პეტერი კახისა. უსამართლოდ რომ მეკცევით, მოხდა მოგიწევთ ბოდიშის. დაცემინების გარეშე გეუბნებოდი სტოტიშის. ეგრე იყო. ხო ხარ მოწევი ვანური ეგრე იყო ბესო ახლა რამდენჯერ მომისმენია. დიახ, თქვენ რა თუ სახში გამოკეტ ილმა, დღეს იბრაზეში გალიე, ადრე ჩემთვის რომ მოქონდა ეგ ცივი წყალი დალიე. აჰა, იპასუხოთ თქვენ. ფულის ჭამას რომ მებრელე, ვერაფრით დავიჯერეო. მე ხომ საჭმელად ჯდებოდი, შენ რო დგებოდი მერეო. რეგე მიკითე ბიძინა, გულზე მომედო ღადარი, მე ხომ სულ გვერდით გედექივით ნაბერეჟნის ჭადარი. არის რაღაც სიმართლის ბარცალი. რაღაცა არის კი ბატონო, თქვენ რა პასუხობთ ბატონო? ღარიბაშვილი გაუშვი და კობახიძემ ზარი. მალე იმასაც გაუშვებ ირაკლის მეტი რა არის. გულის სიღრმიში მიყვერ ხარ. დათავს ვიმშვიდებ იმითა, შენთვის ტყვიასაც დავფარავ მე კევიდ კოსტნერი ვითე. კედლის საათი გაჩუქე მახსოვს ხარობდი იმ დილას გუგულის ნაცვლად ვიძახდი დიდი მედლები ბიძინა დიდი მედლები ბიძინა კარგი საათი იყო პატეკ ფილიპის საათი იყო კარგი კედლის საათი კედლის საათი კაი იყო კი ბატონო რა სიტყვით ბატონო რატომ იქცევი ბავშვით ხედავ ნერვი გაქვს აშლილი კედელზე სამ განწავშალე აქ იყო ღარიბაშვილი ვერ უმკურნალებ დაჭრილ გულს ტაბლეტები და მაზებით ვერ ამიჩუყებ ვაჭრულ გულს მაგ კოელიოს ფრაზებით კაია მე იცოდე თუ გავბრაზდი და დავქოქე ჩემი ვილისი ბიჭო ნელა შენ მაინც არ გამომგლიჯოთ იმისი შენ სახთან ახლოს მარკეტში მოლარეთ გავფორმდებიო პურის საყიდლად რომ მოხვალ და ჩემ წინ ჩამოდგებიო სხვა კოც ავკრიფავ ვერ წავჩლი გზას გაგატარებ რთულსაო დროს გავწელავ და დღეისთვის მასე ვიძიებ შურსაო ზართულა მართლაც რომ ძალიან დიდი შურის ძიება ძალიან დიდი შურის ძიება გამაჟ ჯოლატანში მოკლედ აღარ შემიძლია დამიარა კაია თავდაცვის ბიუჯეტი რო შენ მაგ კადრებმა მოაშრეს ამიტომ მალე შეხვდები გდანის ციხეში ჯუანშეს რატომ მატყუებ რომელ დროს თურმე გიყვერდი შვილივით გამომიყენე მიმაგდე ტინდერზე გაცნობილივით აღარ მომიწევს მოსმენა უაზრო გამოთქვებითა ენა ჩაიგდე ხმარო გაქვს ხისკარის გამოღებითა რაშოვე კაცო რაშო შარში ყოფ თავს იცოდე გეუბნები დღეს თუ არ შემომირიგე ხვალეგი იყოს გვიანიც მე მგონი მიშა არ იყო თლათასი პირსისხლიანი მე მგონი გადაღლილი ხარ კახეთიდან ხარ ნამგზავრი
თუ მართლა აღარ გიყვარვარ, სივებს რაღაცა აგზავნი. მიიღე ჩემი სივი. მივიღე შენი სივი, ირაკლი, მივიღე. მოდი ყველაფერი დავიწყე თავიდან ბატონიძე. ჩვენი სტაჟიორობიდან დავიწყე ბატონიძე. სამწუხაროდ უკვე აღარ არის ვაკანტური თანამდებობა, დაკავებულია სტაჟიორის თანამდებობა. მაშინ ბატონიძე ბერეს პროდიუსერი. აღარ ჭირდება პროდიუსერი ისვენებს. მაშინ რობოტი პროცესუტი ვიქნები. გამონი დავალაგები დავძენი start charging ინები მოწყრილი вообще აი არის საინტერესოა არც არის უნდა გავიდი ახლა და ვიფიქრებ არ არის ცუდი იდეა მაგრამ ვიფიქრებ არ ვიცი იაფი გამოხდა დაილაპარაკე ვაგზელების გადაცემაზე მინდა კიდევ ერთხელ შეგახსენოთ ჩვენი პარტნიორების შესახებ გადაცემის წარდგენია კომპანია PSP. PSP-ს ძირითადი ორიენტირი მომხმარებელზე და მისი ინტერესებზე ზრუნვაა. PSP ჩვენი ოჯახის აფთიაქი. ასევე გადაცემის პარტნიორია მეღვინეობა პირველი პრემიუმ ხარისხის ღვინო თქვენს სუფრაზე. გადაცემის პარტნიორია Voice-G ავტომოპასუხის და სარეკლამო რგოლების პროფესიონალური გახმოვანება. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ ჩვენმა შემოქმედებელთა ჯგუფმა შევქმნით ახალი სატელევიზიო არხი. რომელსაც დავარქვით ჩვენი არხი, რომლის მოძებნად მარტივად შეგიძლიათ ვისაც მაგთი გაქვთ 45, ვისაც სილკნეტი 345, ახალი ქსელები 345, ხოლო მარტივი ნომერი 45. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ჩვენი გადაცემების ნახვა შეგიძლიათ ჩვენს YouTube არხზე. შაბათი შოუ ჯგუფი გამოიწერეთ ჩვენი არხი და დაელოდეთ სიახლეებს. ვაგზელებთ გადაცემაზე მინდა წარმოგიდგინოთ მუსიკალური ნომერი, რომელსაც დავარქვით ოცნებიდან გაგდებული ჩინოვნიკის ცოლები. ნახოთ და ასევე აქვე შეგახსენოთ, რომ სიმღერა ჩაწერილია სტუდია ინსაუნდში. ინსაუნდი სტუდია, რომელსაც ვენდობით. ნახოთ. ფირფასო მეგობრო, ბრუნდებით ეთერში და მინდა ვიესალმოთ ჩვენი გადაცემის სტუმარი თბილისის მერობისგან და ბატონი ირაკლი კუპრაძე. ირაკლი მადლობა. მოგზაურობისთვის ადრე ხა ბევრი უკრავდა და შემოდიოდა პირველი სტუმრობა ეგრე პომპეზურად. ხო, მაგრამ ხანდახან ხო არის სიტუაცია, ხა კრიზისული მომენტები დგას ჩვენს გადაცემაში და ამიტომ მოდი ესე ცოტა შრალად, მაგრამ საინტერესო საუბრები გავმართოთ დღეს. ახალისოც საინტერესოც იყოს. საიდან დავიწყოთ? რა ვქნა, აი საიდან დავიწყო ლაპარაკი ირაკლი, რა ვიცი. რამდენ ომში ხარ ჩართული? ბევრს. ყველა ფლანგზე. რამდენი ფრონტი გახსნილი ეგ მითხარი. ყველა ფლანგზე ბრძოლა, მათ შორის მხარდამჭერების მხრიდან, ესე იგი. ხო. კოცები ხო ებრძვიან. ოპოზიციის ნაწილიც მძიმედ მაკრიტიკებს და მხარდამჭერებიც მათ შორის. გზაზე რომ მოვდიოდი, ქუჩის მეორე მხარეს ყოფი ბაბუ მეძახის, რომ ერთი არ მოგიგია ფეხებით დაკიდება. ოღონდ არჩევნებზე მიდის. მას მაძლევს. მაგრამ ფეხებით დაკიდებას მაინც მიდრებს თუ წავაგებ. ხო. ყველგან საფრთხე მაქვს მოკლედ რა. ყველა მიმართულებით. ხო რა, იმიტომ რომ მართლა ისეთი არის, ხო, ნუ თული დრო არის. თული დრო არის, ხო, ნუ გადასატანი ამბავი ეს ყველაფერი მესმის. იცი რა არის, მოდი საიდან დავიწყოთ? თბილისიდან დავიწყოთ. დავიწყოთ. იმიტომ სხვა ეხა თბილისია, ხო, რეალურად თავარი ბრძოლის ცენტრი და დავიწყოთ გამოგლეჯვებით, დავიწყოთ თუ არა. თბილისია ჯერ გამოსაგლეჯი. თბილისი არის გამოსაგლეჯი. ხო, ნუ ეს ისეთი ფრაზაა რა, ანუ რომელიც გატრენდდა. გაჯდა ყურში. ცადე, კარგად გამოვიდა პოლიტიკოსისთვის ეგ ხო იცი ის არის კიდევ დამატებითი ამბავი რომ შეუძლია რაღაცები გაატრენდოს და ხო დავიწყეთ ესე იგი მცდელობა თბილისის გამოგლეჯვის და ამ დროს ბოლნისის მერობის კანდიდატი გამოგლეჯეს პირიქით ხელით. ასე მოხდა რომ იგი თბილისის გამოგლეჯვის პროცესში გამოგლეჯეს ერთი მერობის კანდიდატი. მაგრამ ანუ ეგ ხო რაღაცა ამბავი მოხდა მან, ხო რეალურად ისე სერიოზულად რა მოხდა? სერიოზულად რა ვთქვა, ხო 4 დღის წინ სანამ ეს ამბავი იქნებოდა მოვიდა ძალიან გულანთებული და თქვა რომ ფული შემომთავაზეს, არ გავიყიდები, ბოლომდე ვიბრძოლებ ეს საზღარი რუსული რეჟიმი, თქვაჩუს აქციებზე დადიოდა მუდმივად ჩვენთან ერთად და როგორც ჩანს ეს 4 დღე სხვა მეთოდებით სადეს ზეწოლა და ძალადობა და იმუშავა რა. ამიტომ მასზე გაბრაზებული არ ვარ სხვა შორის. არა, კი გამომგლიჯეს, მაგრამ მას არ ვებუტები.
ხო, იმიტომ რომ ქართული ოცნება ხო რეალურად ამ საარჩევნო პროცესში უკვე გაირყუნა, მიხდი, ანუ გარყვნილია ეს თუ არ ის თუ ვიღაცაზე ზეწოლა არ მოახდინა ის ხო ეს კომფორტულად ვერ გძნობს თავს. ვერ ამით ეგ რა არჩევნებია ვიღაცაზე ზეწოლა თუ არ მოახდინა. ჭირდება არ ჭირდება, მაგას მნიშვნელობა არ აქვს. მაინც ეს რაღაცა ეს უნდა დაიკმაყოფილოს ის წელში რომ გამართულად იგრძნოს თავი. კი. იცი რა არის შენი ეს ფრაზაც საინტერესოა დილით არჩევნებზე საღამოს აქციაზე 4 ხო ანუ 4 ოქტომბერს საპროტესტო მუხტი არის ნუ შეუცვლელი და ამით ვცადეთ რომ დაგვეახლოვებინა ერთმანეთთან განსხვავებული პოზიცია არჩევნებში მონაწილეობის საპროტესტო მუხტის და ამიტომ ვცადეთ რომ უფრო მეტი ერთობა გვეპოვნა და შევქმნით ესეთი გზავნილი დილით არჩევნებზე საღამოს რუსთაველზე რაც ხო ბევრად უფრო საინტერესო და სწორი მესიჯია. მითხარი რა ნაკლი აღმოგიჩინეს ქოცებმა ხო ნუ არის მაგაზე ხო უკვე იწყებენ მუშაობას. კი როგორც რაღაცა ხო კანდიდატად სახელდებიან უფრო ყურადღებას გაქცევს საზოგადოება მე იწყებენ გაშავების მცდელობებს ტრადიციული ამბავია და ერთ ამბავს სხვა შენც შეიტანე წვრილი ქართული ოცნების პროპაგანდას დაეხმარე ესე იგი შენ რაში ისეთი თუ რა წინა გადაცემაში ხო გახსოვს ერთი ესეთი ისტორია გქონდა რომ ძვირფასი რაღაცა შალის თუ ქაშმირის პულოვერი რომ აჩუქეს და არასწორ ტემპერატურაზე რო გავრეცხე და ეს პატარა რომ მქონდა როგორც სურათი პირველი რაც გააკეთეს ჩემი კანდიდატურის დასახელების შემდეგ იყო რომ ეს ფოტო გამოფინეს დაასპონსორეს სოციალურ ქსელში და თქვეს რომ ეს გინდათ თბილისის მერად რომელმაც არის ის შალის პულოვერი როგორ უნდა გარეცხოს ეს იყო პირველი ნაკლი და მეორე ნაკლი არის ის რომ ბათუმში დავიბადე და გავიზარდე ანუ ეგ ნაკლად ითვლება რა თქმა უნდა ეხლა სამტრედიელი კახკალაძის პირობებში და კოკელი ნარმანიას პირობებში ბათუმში დაბადება ნაკლად ითვლება თურმე მიუხედავად იმისა რომ დედა სამტრედიელი იყო სხვათა შორის იმიტომ ოპოზიციონერი თბილისიდანვე იყოს, მიხვდი? აუცილებლად. ოცნების წარმომადგენელი იყოს ახლა სამტრედიიდან, რა პრობლემა არის? არა და ხო მარტივი ამბავია რომ ბათუმში დავიბადე, ბათუმი ჩემი მშობლიური ქალაქია, მაგრამ ჩემი მთელი შეგნებული ცხოვრება 17 წლის ასაკიდან თბილისში გავატარე, აქ ვისწავლე, აქ შევიძინე ყველანაირი პროფესიული უნარჩვევა და ასე შემდეგ. აი, ქუჩაში რომელი წლიდან ხარ? 2012 წლიდან ისე დაემთხვა რომ 2012 წელს სტუდენტი გავხდი ზაფხულში სადღაც აგვისტოში უნივერსიტეტში მივედი დოკუმენტები უნდა დამეტოვებინა თესევში იურიდიულ ფაკულტეტზე დოკუმენტები უნდა დამეტოვებინა და იყო აქცია სტუდენტების მაშინ ჯერ კიდევ ნაციონალურ მოძრაობის წინააღმდეგ და ჩემი ოჯახიც ოპოზიციურად განწყობილი იყო მაშინ და მოკლედ ჩავდექი ამ აქციის რიგებში და დაიძრა კოლონა მელიქიშვილზე და პირველი დარბევა ნაცებმა დამარგიეს მელიქიშვილზე. პირველი ხელი, პოლიტიკური ხელი მელიქიშვილზე მომხვდა. ხო, მე დანარჩენი აკეთე. მე ამათ ისეთები გვიქნეს, რომელი მწარე იყო უფრო, რომელი ხელი უფრო იყო. კოცების. ეგრე აღმოჩნდა, რომ უფრო ბევრი მოუწიათ 13 წელი კუჩაში ვდგავარ 13 წლის განმავლობაში. ბევრი აქცია, ბევრი დაჭერა და მე ხუმრობ ხოლმე რომ ეს იზოლატორების ტურიზმი უნდა დავნერგო ქვეყანაში, იმიტომ რომ ამის ყველა იზოლატორში ვარ ნამყოფი, საგარეჯო, გორი, თბილისი, ქობულეთი. ქობულეთში ხალხი დასასვენებლად დადის და მე იზოლატორში მაქვს ღამე გათენებული. ანუ და ესე იგი, რადგან 17 წლიდან შენ უკვე ქუჩაში ხარ. და ნუ რა თქმა უნდა, წინა ხელისუფლების წინააღმდეგ აქ, ანუ ქართული ოცნებისთვის ხმის მიცემა თუ მოგესწრო, თუ არა? არა, არასდროს ქართული ოცნებისთვის ხმა არ მიმიცია 2012 წელს. არა, როგორ გეკადრება ეგ მაინც ეგ 2012 წელს 17 წლის ვიყავი და შესაბამისად არჩევნებზე არ ყოფილი ვარ და მას შემდეგ ხმას როგორ მივცემდი ეგრევე ოპოზიციაში ჩავდექი და გავაგრძელე უკვე ოპოზიციური სვლა. მე იყო რაღაც საგდრის მოძრაობა დაიცავის საგდრისი ჩემი და ჩემი მეგობრების მოძრაობა იყო დიდი ჰესების წინააღმდეგ, შრომითი უფლებები, განათლება უნივერსიტეტში ODR-ების წინააღმდეგ, გარემოს დაცვა, შრომითი უფლებები, რა ყველაფერზე ვაქტიურობდით და ყველგან ხვდებოდით რაღაც ჯოჯოხეთს. და ეგრევე ივანიშვილის ოპოზიცია გავხდით წამებში. ეხლა იცი რა, მოდი იმაზე ვისაუბროთ ხა თბილისზე ხა რამდენიმე ჩართვას უყურე შესაძ და რამდენიმე თემას მინდა შევეხო, ეს ერთი თემა არის მაგალითად იპოდრომის ტერიტორიას ყველა არჩევნებზე რო ჩუქნიან. ისე უკან იბრუნებენ. ყველა არჩევნებზე. ხო, რაღაცა ისეა რა, მიჩვეულები ვარ, ეხლა არჩევნებამდე ჩვენია და მე ისე უკან ადრე იყოს ქარხნებს რო ორჯერ და სამჯერ ხსნიდა ეს ჩუქნის ყოველ არჩევნებზე იპოდრომს, ლაგუნავერეს და მე მიაქვს უკან.
ოღონდ არაფერი არ ხდება. იპოდრომის ამბავი ძალიან საინტერესოა. დღეს ვიყავი სხვათა შორის იპოდრომზე. წარმოუდგენელი ამბავი. 2020 წელს ბიძინამ ხო გვაჩუქა, კალაძემ გამოაცხადა, რომ ბიძინამ გვაჩუქა იპოდრომის ტერიტორია და უნდა ყოფილიყო პარკი. იპოდრომს ჰქონდა სატყეო ტერიტორია, ულამაზესი. უკანა ნაწილში, კი. 80,000 კვადრატული მეტრი, 80,145 კვადრატული მეტრი. რა გააკეთა? 8 ჰექტარი ხო. გაყიდა. ნაჩუკა. გაყიდა. ნაჩუკა. ჯერ გვაჩუქა და რაც ყველაზე მნიშვნელოვანი იყო, ის გაყიდა და ეხლა 7 სათამბჯენი უნდა ჩაიდგას. ყველაზე მაღალი შენობა უნდა იყოს 79 სართული. 80 არა, ღორები ხო არ არიან. 79 სართულიანი უნდა წამოაშენონ ზემოდან იპოდრომზე. რაც გვაჩუქა, ის გაყიდა. ლაგუნავერე გვაჩუქა, თბილისელებს ჩუქნიო და იმის ნაწილიც გაყიდა და იქაც კიდევ კორპუსებს დგამენ, უზარმაზარ სათამბჯენებს და მოკლედ ესე ჩუქნის ერთი ხელი და მეორე ხელი გვართმევს. 85 მილიონი გააკეთა. ხალხიც რო ისე იჯერებდა, ეხლა მე მგონი უკვე ერთობა, რო აი. უკვე რაღაცა მოჭოტული თვალებით უკვე რაღაცას გვატყუებს. მართლა ჩუქნის თუ არა? 2018-დან 20 წლებში ქონდა რამდენიმე დაპირება. ყველაფერი ტყუილზეა ქაგებული რა კალაძეს და 2018-დან 20-მდე ქონდა 8 მეტრო სადგური უნდა გაეხსნა. აი ეგ არის კიდე ყველა არჩევნებზე, ყველა მერის არჩევნებზე მეტრო იხსნება რა. ეხლა ჩამოაკლო, ხო? რაღაცა ბევრი რაოდენობის მეტრო არის მიდის ქალაქში. გუშინ ქონდა პრეზენტაცია 2 მეტრო სადგური უნდა გავხსნაო. 8-დან 2-ზე ჩამოვიდა. ვითომ უფრო დამაჯერებლად უნდა ჟღერდეს, მაგრამ მაინც მეტრო სადგურს კი არა, რაღაც ამოსასვლელებს ხსნის, მე მგონი ეგ აქ ჩაფიქრებული. კი, ამოსასვლელებს. ელისაშვილი რო აღმოაჩინა, ის ამოსასვლელები არ იცოდა. კი, არ იცოდა და ეხლა დაადგა. თვალიმედო ის ხო 8 გახსნა, 8 ახალი მეტრო და ეხლა ამოსასვლელებს. მეტრო კი არა, კაცო, მეტრო ეხლა რო ეგ ყველაფერი აესრულებინა, მეტრო აქედან რო დაჯდებოდი, რუსთავში ჩაშრიალდებოდი ისე. კი. გასისინებული უნდა ყოფილიყო. ეხლა თქვენი მე შევხედეთ, ძალიან საინტერესო რაღაცები ეწერა პროგრამაში ნახე. ერთი იყო, ავარიული სახლები და ესენი ხო მუდმივი პრობლემა. სოციალური პროგრამა ძალიან მნიშვნელოვანი და ღირებული იყო. საბაგიროები როგორც ტრანსპორტი. კი. ერთ-ერთი საინტერესო თბილისში. ხო. სადაც ეხლა როგორც ევროპულ ქვეყნებში ველოსიპედით თბილისი ძალიან რთული ქალაქია, იმიტომ აღმართი ასე შემდეგ და. ან არც ტრასები არაფერი. საბაგიროები ძალიან მნიშვნელოვანი ამბავია, იმიტომ რომ ქალაქი ამ ტრანსპორტისთვის არის მზად და ბევრად უფრო მორგებული იქნება, რომელსაც დღეს შეუძლია 10,000-ობით მგზავრის გადაყვანა იმ ვიწრო ქუჩებზე, ისტორიულ უბნებში, რომელსაც მოუხდება მათ შორის და ეს პროგრამა გვაქვს და მათ შორის ურბანისტებთან, არქიტექტორებთან ერთად მუშაობთ, ქალაქმგეგმარებთან. ალეკო როგორ დაითანხმეთ მაგაზე, ალეკო. ალეკო სიმაღლის ეშინია. ყოიცი ეგ გაგი პრობლემები. რაღაცებს. სიმაღლის ეშინია და ბოლომდე წინააღმდეგი იყო, მაგრამ ბოლოს და ალეკო უფრო მტკვარზე საბორნო მიმოსვლას. საბორნო მიმოსვლას. რაღაცა დრო ქონდა დანიშნული, როგორ გაივლიდა მანძილზე. როგორ ასწრებდა ბორნით საცობს, აი ესე. ხო. არა, ეხლა იმიტომ დაგისვეს შეკითხვა საბაგირო როგორც ტრანსპორტი ხა. თაწმინდაზე თუ ყოფილიყარ ბოლოს, კი. იქ შეამჩნევდი, რომ აი ბიძინას სახსო გაცდები. ბიძინას საბაგიროზე ამბობ ალბათ. ხო, ბიძინას სახსო გაცდები. რაღაცა დიდი უზარმაზარი მრგვალი შენობა შენდება, რომელიც არის ბიძინას. ხო, რაღაცა შენდება. და იქით მთაზე თუ გაიხედავ, იქით 4 კუთხედი რაღაცა დიდი შუშებიანი დგას, სადაც ეს ცხოვრობს, შეიხი რომ მიიღო, ხო იცი? კი. აი მანდ მიიღო, ეგ შეიხი. ანუ ჩვენი კანცელარია ეგ არის. ძალიან დაბლა რო დაიხარა, უფრო მდიდარ ადამიანთან. წარმოიდგინე, ეგ და აი ამ შენობებს შორის და სავარაუდოდ ალბათ პანორამა რო აქვს ქვემოთ შუშებიანი. კი. თავისუფლების მოედანზე უკავშირდება? ის უკავშირდება ამ რგვალ შენობას საბაგიროთი და ეს საბაგირო უკავშირდება იმ შუშებიან შენობას ზემოთ. ანუ მე პირველად გავიგე კერძო პირს, რომ თავისი საბაგიროები კონდეს ქალაქში. იმიტომ რომ ეს ხო ხალხისთვის არ არის, ეს ხო კონკრეტულად მის ობიექტებთან დამაკავშირებელი, ვიღაცამ რო საცობი არ გაიაროს ბიზნეს სიმაღლის არეშინია. ხო და ეგეთი რამე გაგიგია რომ ანუ კერძო ის ეხა მე რომ მაგალითად აქედან გავაბა ეხა საბაგირო ისნის მეტრომდე და ისანის მეტრომდე რომ ფეხით არ მიარო და ისნის მე რომ საბაგიროთი მივიდე ჩემი აქედან საბაგიროთი შენ არ გამოგივა რატო შეიძლება მე არ დამთვალე კარგი ადამიანი ხარ არა ხო და ძალიან უცნაურია იმიტომ რომ ეგ ძალიან ისეთი ფაქტია რომ თავის შორის მანდაც დაგვპირდა რომ ეს ხალხის იქნებაო
აი ის რასაც ვაშენებო ისიც ხალხის იქნება და მანდაც გადაგვაგდეს. სულ გადაგვაგდეს. ხო, იქ რაღაცა გოლფის მოედანია. გოლფის მოედანია, ჩვენ რო გოლფს ვთამაშობ და მაგისთვის რო გწალია. საცობების თემა მაინტერესებს შენთან როგორ გავისაუბრო. უყურე, ესე იგი 19 სექტემბერსო დღე-გამის განმავლობაშიო თბილისში 851,000 ავტომობილი მოძრაობდა. და 2022 წელს, იგივე 19 სექტემბერს 586,000. ანუ 300,000 მანქანით მეტი არის 3 წელიწადში. აი ეს პრობლემა გადამიჭერი ახლა. ხო, ამ პრობლემის გადაჭრა ძალიან რთული იქნება, იმიტომ რომ არსებობს საერთოდ გეგმარება, არსებობს კვალიფიკაცია. საზოგადოებრივი ტრანსპორტი თუ იქნება ბევრად უფრო სწრაფი, ადამიანები აქცენტს გააკეთებენ საზოგადოებრივ ტრანსპორტზე, მაგრამ თუ ახალი მეტროსადგურები არ გაიხსნა, თუ საზოგადოებრივ ტრანსპორტში ჭყლეტა იქნება, არაფერი არ გამოვა. არ გექნება სურვილი, რომ სწრაფად მიხვიდე და კომფორტულად მიხვიდე. ეგ არის მთავარი, იმიტომ რომ ყოველთვის ერთ-ერთი მთავარი გადაწყვეტა ყველა საკითხში არის სხვის გამოცდილება, კარგი ქვეყნების, კარგი ხალხის გამოცდილება და ევროპული გამოცდილება არის ესეთი. საზოგადოებრივი ტრანსპორტი, კარგად განვითარებული, სადაც არ არის ჭეჭყვა, არ არის დაუსრულებელი რიგები და სახლამდე მიგიყვანს. ხო. იმიტომ რომ შენი ერთი ესეთი ბრიფინგი ვნახე, სადაც უამრავ ავტობუსის წინიდექი რა. ხო, ეგ ძალიან საინტერესო ბრიფინგი იყო, მე უბრალოდ ვაუხსნა, რაზე იყო კონკრეტულად რა მაყურებელს. ხო, ეს იყო მართლა გენიალური ამბავია 2023 წელს კალაძემ იყიდა ავტობუსები. აი ეს 18 მეტრიანები, გრძელები, მოკლეები, ასე შემდეგ და ეს ავტობუსები ჩამოვიდა 2025 წლის დასაწყისში. ოღონდ როდის გაუშვა, იცი, დინებაში და სატრანსპორტო ქსელში როდის ჩართო? როდის? ერთი კვირის წინ. არჩევნებამდე ინახავდა. მართლა? არჩევნებამდე ავტობუსები ეყენა? 6-7 თვის განმავლობაში დაყენებული ყავდა გარაჟში. ინახავდა საარჩევნო, რომ საარჩევნო თავი მოეწონებინა, რომ გამოუშვა თავისუფალ მიმოქცევაში ავტობუსები და ოღონდ ზაფხულში სანამ ჩაჭეჭყილები, თბილისელები წვალობდნენ სიცხეში, უბედურებაში, მანამდე მალავდა. იცი რა უნდა კითხო? აი, რატო უნდა კალაძეს კიდე მერობაზე კეჭისყრა? შენი აზრით? თავანი აქვს მისატანი. ანუ 700 მილიონი აქვს მისატანი, რომელიც დახარჯა უკვე და თავიდან უნდა ამოიღოს. ისევ სიტყვაზე მერი რო გახდეს, შეიძლება გავწუროს. ბოლომდე გავწუროს. აი ბოლომდე გაიტანოს. 700 მილიონი დოლარი ბევრია და ამისთვის ბევრი ცუდი რაღაცის გაკეთება მოუწევს. ბოლოს მაინც დაიჭერენ ალბათ. კორუფციისთვის. სხვა შორის ჰაერს რო ყიდის, იცი? 2017 წლიდან 2025 წლის ივნისამდე გაცემული აქვს 45,000 სამშენებლო ნებართვა. 36 მილიონი კვადრატული მეტრი თბილისში 36 ნებართვა, რომელთა ჯერ ალბათ 15%-ია მშენებლობის პროცესში. ეს დანარჩენი კიდე უნდა ამოიზარდოს ამ ქალაქში, რომელიც ამ ქალაქს რას გაუკეთებს როგორც ქალაქს და დააზიანებს, ეს კიდე წარმოუდგენელი ზიანი იქნება. არა, ჯერ რამდენი ახალი სახლი იყიდა 2017 წლის შემდეგ? რა არაფერი ავიყიდე. ხო და რავი 36 მილიონი კვადრატული მეტრი უნდა აშენდეს. ეს უმაინტერესებს ვიყიდულობ. თავად ისე ჩინოვნიკები. იმიტომ რომ ის 700 მილიონი დოლარი სადღაც ხო დახარჯა. თავიდან რომ უნდა შეაგროვოს ახლა ჩვენს ხარჯზე. დახარჯა და ალბათ რაღაცა ეგეთებში. მე ესეთი მასშტაბის კორუფცია ხა 90-იან წლებში შენ არ გიხსოვება, პატარა ხარ. ხო, არა გამიგია. ხო. ადამიანებს ესე იგი სიგარეტის უაქციზო სიგარეტებს უშვებენ, ქარხნები აქვს დაშენებული, ჯერი ქარხანას უააშენეს. ხო, მერავინ დაინახა, რომ ამ ხელა ქარხანა დგას. წარმოიდგინე და შიგნით მიდის გრიალი რა. სასმასაც ხო გვასწორდეთ, მე და შე რო გგონია, რომ შოტლანდიიდან არის ვისკი ჩამოტანილი და თურმე გორში სოფელ მეჯურის ხევში ასხამენ. მეჯურის ხევის ჩილას რეგალი. კიდე სტუმრებთან თავს ვიწოდებს, რომ აი ვისკები და რაღაცა. ეგეთი ცეხავიკები არის. სხვა შორის მე გამეგო რომ ესე იგი საბჭოთა პერიოდის შემდეგ დაგვრჩა საქართველოს ფლოტი. ანუ სახელმწიფო ბალანსზე გემები. ხო, ეს ხალხია, ეს რომელი ხალხია, იცი რომ აი ქარხნებს რო შლიდნენ და ჯარში აბარებდნენ. ჯარში აბარებდნენ თურქეთში გაქონდათ რავი, აი ეს კატეგორია. ხო და ეგეთი ისტორია მაქვს გაგებული, კონკრეტულ ადამიანზე და კონკრეტულ ნამდვილი ისტორია, რომ არსებობდა ესეთი დიდი მშრალი ტვირთის გადამზიდი გემი, კოლხი და 2 თუ რაღაც ესეთი ერქვა.
და ჯარში ხუაბარებდნენ ქარხანას, გემებს შლიდნენ ასე შემდეგ და ეს ცოტა უფრო ჩათლახი დარჩა რა. ამათ რო წააგავდა და ეს გემი უნდა ჩამოეწერა და რო ჩამოეწერა უნდა დაზიანებული ყოფილიყო ან დაჭრილი და ან ჯარში უნდა ჩაებარებინა თურქეთში. და ეს გემი მოკლედ კოლხი და ორი გაჭრა შუაზე. ხო. და ჩააბარა ჯარში, გადაიტანეს თურქეთში და რა მოხდა, იცი? რა მოხდა? თავიდან შეადუღეს და ეს გემი დღემდე დაცურავს. მართლა? ამ დონის თაღლითები არიან. წეხავიკები, რომ ეს გაჭრა შუაზე გადაიტანეს თურქეთში, თავიდან შეადუღეს და დღემდე თურქეთის წყლებში დაცურავს. შეერთებულს ვერ გადაიტანდა. ვერა. უნდა ჩამოეწერა. უნდა ჩამოეწერა, რომ როგორ ჯართი ისეთი და წაიღო, ეხლა თურქეთი ეზიდება ტვირთებს, ოღონდ დღემდე ნაოსნობაშია. ხო, წარმოიდგინე რა. იცი რა, ეხლა 30 წლის ხარ. ხო? რა გამოიარე ხა 30 წლის განმავლობაში? რამდენი რამე გამოიარე, ხო? მოვასწარი ძალიან ბევრი, ხო. ანუ პარლამენტებშიც მოხვდი თუ როგორ აგახარებ სიტუაცია? ხო, მაგ ამბავში ჩემპიონი ვარ, ესე იგი ჯერჯერობით. ფიქრია ჩიხრაძე მიწევს კონკურენციას. 5 წელი, მე-6 წელია პარტიულ პოლიტიკაში ვარ, არასდროს სხვა პარტიაში არ ყოფილ ვარ და ასე შემდეგ. სამოქალაქო აქტივიზმიდან უცებ შევედი ამ ბრძოლაში და 5 წლის განმავლობაში 3ჯერ გავხდი დეპუტატი. 2ჯერ პარლამენტის და 1 საკრებულოს დეპუტატი. 3-ვე მანდატი დავხია, ისე რომ არც ერთ ხდომაზე არ ყოფილ ვარ. არც ერთი თეთრი ხელფასი არ ამიღია. სამსახურის დაწყება არ გეღირს. 3 მანდატი 30 წლის ასაკში არავის არ აღდა. ფიქრიას ესე იგი 2 პარლამენტი დახეული აქვს, მაგრამ საკრებულოთი ვიგებ ჯერჯერობით. დაწინაურებული ვარ. წინა ხარ, კი. ეხლა რამდენი კილომეტრს გადიხარ დღის განმავლობაში დაცული გაქვს ის რაღაცა 14 მეტრი თუ რაღაცა ხო არის აპლიკაცია. ძალიან ბევრს, აი მაგალითად საათი მიწევს ხოლმე გავლილ მანძილს და დღეში 20, 25, 30 კილომეტრიც გამივლია. ეხლა კამპანიის პირობებში დავდივარ ყველგან ისეთ ადგილებში მივდივარ, სადაც მეუბნება რომ შვილო აქ არასდროს პოლიტიკოსის ფეხი არ დადგმულა მაგელანივით. სათხოვა აი სადა ეგეთი სად იყო? ყველგან რავი აფრიკის დასახლება, ავჭალა, ზაჰესი ჩიხებში შევდივარ ისეთში სადაც მე ვიკარგები იმით გამოვდივარ რა ქვია Google-ის რუკით გამოვდივარ ხოლმე და ამიტომ ბევრგან დავდივარ და ხვდებიან ხოლმე ერთხელ ეგეთ უბანში ჩავუარე უბნის ბირჟაა რა და მივესალმე ესეთ ბირჟას რომ ჩავიარე უკან ყურში მესმის ცოტა ისეთი ძველბიჭური შავი ბირჟა იყო და უცებ ჩალაპარაკება მესმის რომ ეს რამდენს დადის იყო ამიტომ არის ისინიც შავებიც გვიყურებენ რომ ბევრს დავდივართ. იცი რა არის მოდი ერთი ეს ბოლო თემა მაინტერესებს შენი აზრი. ერეკლეს ძეგლი თუ ნახე? ერეკლე მეორეს. კი, ნახე. ცოტა რომ ყაველაშვილს რო გავს, მიხეილ ყაველაშვილს, ხო? ყაველაშვილს გავს და ხელი აქვს აწეული. კი, ხელი აქვს აწეული რაღაცა ესე სამწუხარო დიდი მეფე ბრეჟნევივი დააყენეს და ხელს იქნევს ესე. მაგრამ რა დრო მოვიდა, ესე იგი ხო იძახდნენ ქალია, კაციაო და ესე იგი ქართლის დედა ხმლით ხელში დგას და კაც მებრძოლს, რომელსაც ყველაზე მეტი ბრძოლა აქვს, ნაბრძოლი და 80 წლის ასაკში ხმლით შევარდა ბრძოლაში. ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე მებრძოლი მეფე ყავდა, ხმალი წაართვეს. ანუ რას მიზეზი რა არის? შენი აზრით რა? ერთმა საინტერესო ადამიანმა დაწერა, რომ გეორგიევსკის ტრაქტატის მეორე ვერსიისთვის ემზადებიანო. არც ის სახუმარო თემაა, მაგრამ რეალურად ხო მსგავსი განცდა რჩება, რომ რაღაც ასე უყურებენ. იმას კი არ ახსენებენ, რომ ერეკლე მეორე იყო ერთ-ერთი ყველაზე მებრძოლი წინააღმდეგობრივი და ბოლომდე იდგა მართლა დიდი მეფე იყო ნამდვილად და ამ პრიზმით კი არ უყურებენ, არამედ უყურებენ როგორც გეორგიევსკის ტრაქტატის ჭრილში და რაღაცა გეორგიევსკის ტრაქტატი 2 ივანიშვილის რუსული რეჟიმისთვის არის თითქოს იდეა ფიქსი, რომელსაც ნელა რაღაც ცდილობენ საზოგადოებაში შეაფარონ. სადღაცას ხო შემოგვაპარონ მეორე ტრაქტატი. ხელისუფლება რო შეიცვლება, მგონი ხმალი უნდა დავამატოთ. ო ნუ აი რა ვიცი, ძეგლებშიც რო რაღაცა პოლიტიკა დებს, ძეგლებშიც პროპაგანდისტები არიან. ძეგლებშიც რო პროპაგანდაა ჩატებული. კაი. მოკლედ ირაკლი, მინდა წარმატებები გისურვ, მე გიცნობ ძალიან კარგად და ვიცი რა ადამიანიც ხარ. გულწრფელად ლაპარაკობ ხოლმე მე ყველაფერს.
გამიხარდება შენ თუ გახდები თბილისის მერი, იმიტომ რომ ვიცი რაც შეგიძლია და ვიცი რომ ძალიან პატიოსანი ადამიანი ხარ. მადლობა. ძალიან დიდი მადლობა, ჩვენი სტუმარი იყო ირაკლი კუპრაძე. ძვირფასელი მაყურებელო, დღეს მე ამით გევშვიდებით ერთმანეთს შევხვდები ზუსტად ერთ კვირაში, არ გადათოთ წინ ვიკა ბუკიას პირველი ხაზი გელოდება. დახვალეს. გადაცემის სპონსორია Village 11. ბუნებრივი ინგრედიენტებით შექმნილი ინოვაციური მსუბუქი ფორმულა შენიკანისთვის. Village 11. კორეული ხარისხი PSP-ში. იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. მაგთი ნომერი 45. სილქნეტი 345. ახალი ქსელები 345. მარტივი 45.